ჩემი სფერო განათლებაა და ვემსახურები მომავალი თაობის აღზრდას. ჩემი ოჯახი შედგება 3 წევრისაგან, ეს არის ჩემი მეუღლე, ქალბატონი ლელა კირკიტაძე და პატარა ბიჭი, რომელიც გვიგზელებს გვარს, ეს არის გიგი ჟღენტი. ცხოვრება რო თავიდან იწყებოდეს, მართლა სხვანაირად წავიყვანდი. მომწონს მე ახლანდელი დრო, მიუხედავად იმისა, ბევრი ამბობს რომ რაღაც ცუდი დრო არ, არა, დრო კარგია. ცუდი დრო იყო აი ჩემმა თაობამ. თითქმის მოყოლებული 80 წლის მერე ფაქტიურად ვარ ფოსფაჟორულ სისტემაში პერიოდში. ეხა მithumetes როცა ჩვენ ქვეყანაში ესე ძვინვარებს რაღაც COVID-19. არა, არ შევცვლიდი. დავტოვებდი ისე როგორაც არის. მე საერთოდ გულწრფელად რომ გითხრათ, ვარ აი ძალიან ქარიზმატული ადამიანი და რამაც ესე რომ ვთქვათ, ჩამაჯინა ჩარჩოებში და უფრო დამასერიოზულად და მედიგანსა მქონდა ეს იყო, როცა გავხდი მამა და გაჩნდა ამ ქვეყანას მოევლინა გიგი ჟღენტი. გატაცება, მიუხედავად იმისა, რომ ვარ ემსახურები ბავშვების აღზრდას, მთელი ჩემი ცხოვრება ოცნება იყო, რომ ყოფილიყავი კინორეჟისორი. აქედან გამომდინარე, მე გულწრფელად რომ გითხრათ, ჩემ პროფესიაში ვაქცო ერთი მსახიობის თეატრია ჩემი მოღვაწეობა სკოლაში. გაკვეთილზე ვარ მსახიობი, მომღერალი, მოცეკვავე, ანუ იმპროვიზაციას ვაკეთებ და მე ამით ვიხარჯები. ღებულობ სხვათა შორის კრიტიკას, ძალიან ლამაზად ღებულობ, ძალიან კარგად ღებულობ და ზოგს წყინს, მე არ წყინს პირიქით ღებულობ და მე ვასწორებ ხოლმე, მაგრამ არის ხოლმე მომენტები, რომ გამიტარებია ხოლმე და არ მიმიქცევია ყურადღება. ალბათ ვიქნებოდი ისევ და ისევ, ალბათ ვიქნებოდი კინორეჟისორი. როგორ არ არსებობს და არც არის საჭირო ჩემი პირადული და თან წავიღე. ბავშვობა მინდა გითხრათ, რომ მქონდა ხა საოცარი, მართლა საოცარი ბავშვობა მქონდა. ძალიან საინტერესო ხალხთან მიწევდა მთელი ბავშვობა ყოფნა. მიწევდა ისეთ ადამიანებთან ყოფნა, რომლებიც ალბათ ესე რომ ვთქვათ, ერთეულები იყვნენ ამ ქვეყანაზე და ხალხი, ბავშვები მაშინ ატრობდნენ ესე რომ ვთქვათ, მათთან შეხვედრას. ბავშვობაში მომწონდა, თამაშობდი ხოლმე ხშირად ტელევიზიაზე და ხშირად ყოფილვარ დავით სოკოლოვი და უშუად. მახსოვს ჩემი ქალაქი, იცით რა მენატრება? აი სულ ამბობ ხოლმე ამას, რომ აი ჩემი ლამაზი ზესტაფონი მენატრება. მენატრება, იცით რა მენატრება? აი წრეში ბურთი მენატრება და სხვათა შორის ვითამაშე, სამდე თქვენთან მოვიდოდე, გუშინ ვითამაშე წრეში ბურთი ჩემ პატარა მეგობრებთან ერთად, ჩემ შვილთან ერთად და მინდა რომ ისე არ მინდა რომ გამოვიდე ბავშვობიდან და მაქსიმალურად ვცდილობ რომ თუ სკოლაში ხარ და ხარ მასწავლებელი, ბავშვობა არ უნდა დაკარგო. თუ ბავშვობასთან გაწყვიტე ძაფი, ჩათვალე რომ შენ აღარ ახარ მოწოდებით პედაგოგი. იყო მე საერთოდ ძალიან გულწრფელად რომ გითხრათ, ბოჰემური ადამიანი ვარ. საკმაოდ გვიან დავქორწინდი და მას არ ვსჯავრობ, იმიტომ რომ ძალიან ლამაზად მაქვს გატარებული წლები. კი, მიყვარდა, უყვარდი, მაგრამ ბოლოს ესე იტყვია, რომ ასაკმა თავის იქნა და მეც ერთადერთი სიყვარული მე ამ წუთში შეიძლება მეუღლია და გვიყვარს და მიყვარს ერთმანეთი. გულწრფელად რომ გითხრათ, მეშინია სიკვდილის. მეშინია საყვარელი ადამიანების დაკარგვის მეშინია. თან ახლა აი ამ პერიოდში, აი ამ ბოლო დროს იმ ძალიან გაახალგაზრდავდა, რომ აბსოლუტურად ყველაფერი გადამაქვს ჩემ თავზე. ამიტომ მინდა რომ ეს შიში დავძლიო
და მინდა რომ დიდხანს ვიცოცხლო. როცა მაქებენ, არ მიყვარს როცა მაქებენ, განსაკუთრებით ქართულ ტრადიციულ სუფრაზე თუ მაქებენ, ყოველთვის ვეუბნები ხოლმე იმ ადამიანებს, ვინც მაგრეგზელებელო, მოკლედ თვან და კონკრეტულად, იმიტომ რომ საერთოდ ზოგადად მოდი ესე ვიტყოდი, რომ სულ ვეუბნები ხოლმე იმ ადამიანებს, ვინც მაქებენო, აი, როცა ჩვენ არ ვიქნებით სუფრასთან, მოდი ის სითბო, რასაც ჩვენ ჩემს მიმართ გამოხატავ, გამოხატე მერე, ვიდრე სუფრასთან ვზივართ. ძალიან მიყვარს სამზარეულო, სულ მე ჩემი წლები სამდე დაოჯახდებოდი გავატარე მარტო. ვარ არაჩვეულებრივი კულინარი, მაგრამ ერთადერთი რასაც არ შემიძლია გავაკეთო, ეს არის ხაჭაპური და ნამწყვარი და დანარჩენი აბსოლუტურად ყველაფერი გამიგეთებია. ეხა უკვე შინაგანად მეცინება, საერთოდ კომფორტის მოყვარული ადამიანი ვარ, აი რასაც ქვია კომფორტი, აი ყველაფერი მიყვარს. წიგნი ჩემთვის არის, ესე ვიტყოდი ყველაფერი, მაგრამ მე ესე ვიტყოდი, გული მწყდება იცით რაზე, რომ დამთავრდა წიგნის ეპოქა თითქოს ჩვენ, აი ახლანდელ თაობაში და მე არც ვამტყუნებ. იმიტომ რომ გულწრფელად რომ გითხრათ, დღეს თუ კი ადრე ჩვენ ვიკრიბებოდით, ხო მე მქონდა ესეთ პერიოდები, რომ ჩემთან სახლში იკრიბებოდნენ ჩემზე უფროსი ადამიანები, ყოველთვის დიდებთან მიწევდა ხოლმე კონტაქტი, იმიტომ რომ ეს იყო დამოკიდებული მათ ინტელექტზე და ხშირად იყო ხოლმე, რომ კრიტიკა მითხარით მე თქვენ თავში და კრიტიკის ობიექტიც ხდებოდი ხოლმე, ხშირად გალანძვის ობიექტიც ხდებოდი ხოლმე, იმის გამო რომ მიჭირდა ჩემ თაობასთან კონტაქტი, იმის გამო რომ ვიცოდი რაღაცები ძალიან ბევრი და ვიკრიბებოდით ხოლმე, მკითხულობდით, განვიხილავდით ხოლმე საკითხებს წიგნთან დაკავშირებით და დღეს მე ამ თაობას არ ვამტყუნებ, აი მეც გულწრფელად უკვე საკმაოდ ესე შევედი ასაკში და მეც ისე ლამაზად კომფორტულად ჩამითლია კომ ინტერნეტმა, აი სოციალურმა ქსელებმა, რომ წიგნისთვის დრო არ მჭია, მიუხედავად ამისა გულწრფელად გითხრა რომ მე წიგნთან ყოველდღიური შეხება აქვს, იმიტომ რომ დღეს ესეთი თაობა მოდის და საერთოდ ზოგადად სკოლას და გაკვეთილ ისეთი რამ არის, რომ იქ შეიძლება ისეთი შეკითხვა დაგისვას ბავშვმა, რომ იქ არ უნდა გაიჭედო ზასრული ადამიანი და სხვათა შორის კიდე დავამატებდი, რომ მე მქონდა პერიოდი, ეხლა როცა თქვენ ამ ჩემგან ინტერვიუს იღებთ, მოისმენენ ალბათ ის ადამიანები, რომლებმაც ჩემ ხელში გაიარეს ის პატარა თაობებმა, მე მათგან სწავლობდი გულწრფელად გითხრა, მათგან ბევრი მომისმენია და სხვათა შორის როგორ თქვა, არ შეიძლება ყველგანყვები თუ ამის დრო ექნება. რომანტიკოსი ვარ, ძალიან მიყვარდა, განსაკუთრებით ჩემი საყვარელი წიგნი იყო ანა კარენინა და ნუ მთელი ცხოვრება მინდოდა რომ ყოფილიყავი ვრონსკიდან, ეს არ შედგა და ნუ ისე არ არის, მოდი ესე ვთქვათ, რომ ისე არ არის, როგორც წიგნებშია რეალური ცხოვრება, რეალობა სხვა არის და მიყვები რეალობას, რომანტიზმში ჩემში ძალიან დიდია და ეხა იმედია რომ გძნობ ამას, რომ ჩემი პატარა ბიჭიც ესე რომ ვთქვათ, ბუნებით რომანტიკოსია. რომელ ცნობილ ადამიანს შეხვდები? არავის. იმიტომ რომ ნუ როცა ნებუფალი ინებებს, მე გარდავალ ამ ქვეყნიდან და ისინი იქ დამხვდებიან. გაცილებით ბევრი ინფორმაციას მიუტან. რეალურ ცხოვრებაში არ მინდა არავისთან შეხვედრებ, რომ სიკვდილის მეშინია და მე რო ისინი გულწრფელად გითხრა, ნახო, ეხა ვინც ის მინდა დავითარ ჩამოვთვალო ის ადამიანები შეხვედრა, პირველ რიგში მინდა ჩემ მშობლებთან შეხვედრა. და მე იმ ადამიანს დრო ბევრი მექნება. ამ საზოგადოებას აღარ შევაწუხებ და იმ ქვეყნად დედის ბევრი სასავ შევხვდები, იმედია ამბობ რომ ცხოვრება გრძელდებაო და იმ ქვეყნად შევხვდები და ვისაუბრებ. ჩემთვის მნიშვნელოვანი ერთგულება, პატიოსნება, სიკეთე. თავისუფლება, მე საერთ ძალიან თავისუფალი ადამიანი ვარ და ეხლა აქ თქვენ სადაც ვივარ, აქაც ვერ გძნობ თავისუფლად თავს. მე მიყვარს თავისუფლება და ზომაზე მეტად და მოჭარბებულად და ამის გამო მე თავშიდაც გითხარი, რომ ხშირად ჩემი თავისუფლების გამო, მოდი ასე დავარქვათ, იმ სულიერი თავისუფლების გამო, ხორციელი თავისუფლების გამო ხშირად დავთარვარ ხოლმე, ესე რომ ვთქვათ, ადამიანების კრიტიკის კარცელში გამო.
ითივამაყობ, ითივამაყობ და ჩემი წინაპრებით ვამაყობ. ვამაყობ ჩემი მეგობრებით, ვამაყობ ჩემს გარშემო ყოფი ადამიანებით და ასე რომ მიამაყებით ჩემო მეგობრებო, ჩემო კეთილო ადამიანებო, ვინც მე მიცნობ და ჩემ გვერდით ხართ. ამაღიზიანებს კიდე გითხარ უცფერად. მაღიზიანებს დაუნათლებელი ადამიანი. უკულტურობა მაღიზიანებს და სამოქალაქო კულტურის ესე რომ ვთქვათ დაბალი დონე. ვერიდები რომ ჩემი თავისუფლებით ადამიანები არ შევაწუხო. კომპრომისი ყველაფერია. ვიჯექი სამი თვე სახლში, იმიტომ რომ სამსახურში ვერ ვცხადებოდით, ჩემი სამუშაოის აირო გარდათული ვარ ონლაინ რეჟიმში. შეცვალა რა? შეცვალა რომ მედატრებენ ადამიანები, უფრო თფილად ხვდები ვინც ხვდება ქუჩაში. ესეთი განსაკუთრებული არაფერი არ შეუცვლია. მენატრებია. ადამიანები მენატრებია, ბავშვები მენატრება, სამსახური მენატრება. მივჩემდი რომ ჩავდგე ფორმაში, ვიყო უფრო პოზიტიური, უფრო დიდ სიყვარულს გავცევდე, არ დავნებდე და ვიყო ყოველთვის ახალგაზრდულად. და ბოლოს არა დროებით. ბოლოს არა, ჩვენ კიდე შევხვდებით ერთმანეთს, არ დაგემშვიდობები. ბოლოს ვიტყოდი რომ აი მოდი ესე ვთქვათ რომ მოდი მეტი პოზიტივი. აი მე მიყვარს ხამხრავლობა, ღიმილი, ხუბრობა, იუმორი და მოდი ერთმანეთს მოდი ღიმილში შევეჯიბროთ ერთმანეთს. მეც თითფოში შევეჯიბროთ ერთმანეთს, სიყვარულში შევე, ჩაყუტებაში შევეჯიბროთ ერთმანეთს და არ გვიდა მე თქვენ გითხეთ წეხან რომ კორონავირუსმა რა შეცვალაო. ჩემში ბევრი რამე შეცვალა და მე მინდა ხალხი შეიცვალოს თითად. ეს იყო დაგვაყენა უფალმა რაღაც გამოცდის წინაშე. და დღესაც ეს ამდენიერ შემოვიდოდი თქვენთან ვთქვი რამოდენიმე ადამიანზე ვთქვი რომ ამას აღარც უფალი შეცვლის და აღარც პანდემია თქვა და მოდი ცოტა გონზე მოვიდეთ ადამიანები და კოცნით და გეფერებით დროებით.